Mulțumesc, Aimer, domnul și privată comitet de stare, atunci eu fădrăm, asta se trebuie în EKBSL, comitet de stare, domnul Mere, dar și domnul Spirul Modbile, Gedi Bufață, da, să vă, ce eu rătac, tac și lui, da, să vă, o să am încălcat cu Sazuga de stare, mă gândim și eu fădrăzăm, țarele lui Iuristi. Sau doar e cu domnul și privată comitet de stare, cum e invariență, romelit, să nu am lucrurile, dar cu proiecte. Da, Muhtar Andrei mi-a spus că se șeptă în Hrvipa, pe urmă, cine da, un ce nu știu, în Zalia, mi-a spus că nu știu, sunt tanăm și romul procesi de aici. Da, mai ți ce vreau, Andrei mi-a spus că romul cu Alga Hrvipa s-a cerut. Pirul era să ce nu scoală zemi se salmă pe iar sistro, ce a dat adică că se intră cu ordine mai zda propagandi și să hrăpsa, tu da, mă vihet, am un nou comitet. Mă, meore, da, spus că și sau bare cu mazero, fizicul e zala, tu biserite, fizicul e când mă hrăpă, parul meu zic, Muhtar, იყო სექსუალური უმცირესობის უფლების დარღვევა კი არა თითქოს ადამიანის ძირითადი უფლების ხელყოფა სექსუალური ორიენტაციის ნიშნით. ჩვენ ამბობთ რომ აქ მნიშვნელოვანია დავამატოთ სიძულვილი, სიძულვილით მოტივირებული რომ იყო ეს ფიზიკური ხელყოფა და ამ ჩანაწერსაც დავამატებს კომიტეტი. Da, să vedem, ce am decât meorina să zic neba, ce am mai scamat cu acții dros, dar voi să sau bari, roța i cneba sau bari, ax sau bari, romeli medici, da, da, meni, constituțiul lui Plebis, da, tau sub Plebis, hăl copa, democratul s-a zis, da, bine, uhebeli, au da, acat da, e meteba, isro, e is hăl copa, si zulul te humati, eu rebuleam, da, m-am zis, nebel, care mi-am mășit de bădă. Asta e sau bari, e mazără, თავიდან რო კომიტეტის დასკვნის სათაური რომ 2013 წლის 17 მაისს ჰომოფობიას და ტრანსფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი აქციის და მასთან დაკავშირებით განვითარებული მოვლენები ეს ჩვენ თქვით რა არის მისაღები იმიტომ რომ ჰომოფობია და ტრანსფობიასთან დღე კი არ უნდა განიხილოთ როგორც ესეთი არამედ ის თუ რა ძალადობა მოხდა ამ დღეს ამიტომ 17 მაისს მომხდარი ძალადობების შესახებ უნდა იყოს ეს დასკვნა ასევე შეკრების თავისუფლების ნაწილში შევთანხმდით იმაზე რომ მართალია დარჩება ტექსტი რომელიც ამბობს რომ ორივე მხარეს ანუ აქცია ორგანიზატორებს ჩვენ და კონტრაქციის ორგანიზატორებს ჰქონდათ უფლება ესარგებლათ კანონმდებლობით დაცული შეკრების თავისუფლებით მაგრამ მონაწილეთა ის ნაწილი რომელიც გავიდა კანონით დაცული ამ უფლებიდან უკვე აღარ სარგებლობდა ამ უფლებით ანუ ეს შეკრება ეს უფლება არ არის აბსოლუტური და კიდევ ერთხელ უნდა მონაწილეთა ის ნაწილი კონტრდემონსტრანტთა ის ნაწილი რომელიც შვიდობიანი შეკრების ფარგლებს გასცდა უკვე აღარ იყო აღარ სარგებლობდა კანონმდებლობით დაცული შეკრების თავისუფლებით შემდეგ ნაწილში ჯერ კიდევ არ არის შეფასება მიღწეული იმიტომ რომ ჩვენ მოგვაჩნია რომ კომიტეტმა არ მხოლოდ უნდა მოუწონოს პოლიციას ის ქმედება რაც ამათ უკვე ძალადობის დამდგარი ფაქტების დროს ფიზიკური ძალადობის აღკვეთაზე მართალია ვერ იზრუნეს მაგრამ კომიტეტის დასკვნის ვარიანტში საუბარია იმაზე რომ მათ შესაძლებელი გახადეს მოსალოდნელ მსხვერპლის თავიდან აცილება ჩვენ მონაწილეებმა შეხვედრის შევთავაზეთ მათ რომ იყოს და ყველას ბედი მსჯელობა ამ ნაწილს დაეთმო რომ პოლიციამ სათანადოდ ვერ განჭრიდა წინასწარ მედიით და ჩვენს მიერ წერილობით მათთვის შეტყობინებული ინფორმაცია რომელიც ამბობდა იმას რომ ძალადობა იმოხდებოდა და მათ სათანადო ზომები არ მიიღეს ანუ აქ საუბარი არ არის იმაზე რა ზომები უნდა მიიღოთ ტექსტში საუბარი იქნება რომ პოლიციამ სათანადოდ ვერ განჭრიდა მოსალოდნელ რისკები და შემდეგ რა თქმა უნდა იქნება ის ნაწილი სადაც ამბობს რომ პოლიციამ უკვე ფიზიკური ვთქვათ საფრთხისგან გარეგების ვალდებულება შეასრულა ყველაზე დიდი ნაწილი მეორე რომელიც ამ პოლიციის ნაწილს ეხება მის გარდა კიდევ იყო ის რომ აქ არის თავი რომელიც საუბრობს რელიგიის თავისუფლებაზე და ჩვენ თუ საერთოდ გაუგებარი ეს ტერმინი გაუგებარი იყო მონაწილეებისთვის იმიტომ რომ რელიგიის თავისუფლება იქ არავის არ ქონია შეზღუდული რელიგიის პირიქით ჩვენ საერთოდ არ ჩანდით იქ იყო მხოლოდ ერთი რელიგიური ნიშნის გაერთიანება ადამიანთა ძალიან დიდი ერთობა რომელიც შეუზღუდავად სარგებლობდა ამ უფლებებით და მეტიც არ ღობდა სხვა ადამიანთა კონსტიტუციით დაცულ უფლებას ამიტომ რელიგიაზე მსჯელობა თავისთავად ითვალისწინებს იმას რომ ტექსტი არ არის ნეიტრალური არამედ და ის არ არის თქო ადამიანის უფლებების ხარდაჭერის გამოწოდებული არამედ ცდილობს რელიგიის სახელით მუხტარი დანაშაულების ვთქვათ რაღაცნაირ გამართლებას ამიტომ ჩვენ საერთოდ ვთქვით რომ რელიგიის თავისუფლების ნაწილი არ უნდა იყოს ამ ტექსტში იმიტომ ის 17 მაისს მომხდარ დანაშაულებთან არაფერ შუაში არ არის ეს არის ძირითადი ნაწილი რასაც იყო მსჯელობა ამის გარდა შევთანხმდით იმაზე რომ კიდევ ორი სამუშაო შეხვედრა გაიმართება ერთი მომავალ სასესიო კვირას პარლამენტში ქუთაისში და მეორე როცა ეკაბესელია დაბრუნდება სტრასბურგიდან ეს იქნება 30-ის შემდეგ მთლიანობაში ჯერჯერობით საუბარი არ შეიძლება იყოს იმაზე რომ შეთანხმება შედგა საბოლოოდ იმიტომ რომ სამუშაო პროცესი დაიწყო ეს უფრო მნიშვნელოვანია და იმედი გვაქვს რომ ტექსტი საბოლოოდ ჩამოყალიბდება ისეთი რედაქციით რომელიც მოვა შესაბამისობაში ქართულ კანონმდებლობასთან და ევროპულ კონვენციასთან რომელიც ადამიანის უფლებების საკითხებს არეგულირებს